მოგესალმებით მეგობრებო. მე ვარ სოსო და დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ Samsung-ის ტელევიზორის განხილვას. Samsung-ის smart ტელევიზორი, რომელიც ეკრანის ზომა 38 ინჩი, დიაგონალზე 91 სანტიმეტრი, გაფართოება HD-ა, გარეთების ტექნოლოგია კი LED. გამოსახულების პროცესორი Hyper-Realia, ხმას რაც შეეხება Dolby Digital Plus-ია, ოპერაციული სისტემა Tizen-ი აქვს, ფუნქციებს რაც შეეხება Media Player-ის, სუბტიტრების მხარდაჭერა, ტელეტექსტი, მობილურ მოწყობილობასთან კავშირი, IPG, HDMI SIS და USB HID. Smart ფუნქციები, web browser-ი, smart აპლიკაციები, უსადენო კავშირი, Wi-Fi Direct. ციფრული მომღები DVB-T2, C და S2. უფრო დეტალურად კი შეგიძლიათ გადახვიდეთ ვიდეოს ქვემოთ მითითებულ ლინკზე და დაუკავშიროთ ჩვენს ოპერატორს. არ დაგავწეთ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი ელექტრონიკა, აუცილებლად მოიწეროთ ჩვენი ვიდეოები და დააწერეთ კომენტარი. თუ მომდენო ვიდეოში რის განხილვას ისურვებთ. პროექტი